ჩემს დასვლაზე საუბარი მუდმივად არის, თუმცა ეს ინფორმაცია არასწორია. ამის შესახებ საქართველოს მთავრობის მეთაურმა განაცხადა. მამუკა ბახტაძე გუნდში საკადრო ცვლილებებს ამ ეტაპზე გამორიცხავს და ამბობს, რომ მისი ჩანაცვლება, მათ შორის გიორგი გახარიათი, არ იგეგმება. ჩვენ ვართ ერთი პოლიტიკური გუნდი, ჩვენ გვაქვს წარდგენილი ერთიანი სამთავრობო გეგმა და ამ სამთავრობო გეგმას ჭირდება შესრულება, ჭირდება კონკრეტული შედეგების მიტანა ჩვენს მოქალაქეებამდე. ამოცანები არის საკმაოდ რთული, ეს მოითხოვს ძალიან მაღალი ხარისხის მენეჯმენტს, ერთი გუნდურ სულისკვეთებას და ჩვენ ეს გვაქვს. აქედან გამომდინარე, თუ გავსი რაღაცა სამთავრობო ცვლილების ნაწილი დაიგეგმება, თქვენ იქნებით პირველი, ვინც ამის შესახებ შეიტყვის. ამ ეტაპზე მე გიდასტურებ კიდევ ერთხელ, რომ ამს გავსი არაფერი იგეგმება.